Тамар Горзаев, ჩვენთან არის სტუდიაში საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. Სამართლებრივი და პოლიტიკური ნაწილი. ამ ყველაფერს მოდი დავიწყოთ პოლიტიკური ნაწილით, სამართლებრივსაც შევეხებით. გვითხარით თქვენი მოსაზრება იმ აქციის შესახებ, რომელიც დაინიშნა, რამდენად უპასუხებს ეს საზოგადოების, ასე ვთქვათ, დაკვეთას და მოთხოვნას. აი ჩვენ საუბრობდით მაგალითად პირველ სტუმართანაც, ზურა ჯაფარიძესთან, რომელმაც თქვა, რომ ის აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ საზოგადოება ამ ბრძოლისთვის მზად არის. Ბევრი ხალხი არის მზად აი ამ ბრძოლისთვის, ვისაც არჩევნები წაართვეს და თქვენ როგორ უყურებთ აი ამ პროცესს ახლა თქვენ სასწაულს? კი, ლეგიტიმურია ეს კითხვები, იმიტომ რომ ხალხი ხშირად გამოდის, მიიღეს მერე რუსული კანონი, მერე ასე ვთქვათ, ვეტოს დაძლიეს, ჩვენ ისევ გარეთ ვიყავით და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა რატომ არის მნიშვნელოვანი ისევ გამოსვლა? Ჩვენ ვიცით ერთი რამ. Ეს არჩევნები ბიძინა ივანიშვილმა მოგვიპარა ფულით, სუსით და რუსეთით. Ეხლა ამ შემთხვევაში პირველი რაც არის, ჩვენ იდეით ვიბრძვით, ვინც გამოუდივართ იმათ გჯერა, რომ ეს ქვეყანა არის დასაცავი, იმათ გჯერა, რომ ადამიანის უფლებებია დასაცავი და ადამიანის არჩევანის თავისუფლებაა დასაცავი. შესაბამისად, რაც უფრო მეტჯერ გამოვალთ ასე სისტემურად, ამდენ ფულს ბიძინა ივანიშვილი საპასუხო აქციებში არ დახარჯავს და მე მგონია, რომ არ ყავს მას მოტივირებული ამორჩეველი. მას ყავს ამორჩეველი, რომელსაც უნდა ფული არჩევნების დღეს და მე მზად არის 4 წელი იყოს სიღატაკეში. აქეთან გამომდინარე, ჩვენი უპირატესობა ამაშია, ისევ და მე მჯერა, რომ ჩვენ ამ უპირატესობას გამოვიყენებთ ზუსტად საკუთარი თავის და საკუთარი უფლებების დასაცავად. ამიტომ ჩვენ ვიკრიბებით იდეისთვის სისტემურად, გეგმა ზომიერად, ეტაპობრივად, მაგრამ ამას უნდა ქონდეს ხანგრძლივი და სისტემური ხასიათი ცალსახად. ხო, აი რა გამოწვევები აქვს ამ პროტესტს, როგორ ფიქრობთ? თქვენ თავადვე ახსენეთ წარსულის რაღაც გამოცდილება, მაგრამ ახლა მართლაც დგას მომენტი, როდესაც უკან დასახევი გზა უბრალოდ არ არის. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ თუკი ივანიშვილს ეს ყველაფერი გაუვიდა, ვიღებთ შედეგს ამ ერთი მხრივ რუსეთის გავლენის სფეროში აბსოლუტურად, დასავლეთთან კომუნიკაციების გადაჭრას პრაქტიკულად და ვიღებთ დიქტატურას. დე. ანუ ამაში ცხოვრება რო არავის არ უნდა, მე ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ ამ პროტესტ მოფრთხილება ჭირდება იმგვარად, რომ სწორად და მეთოდურად წარიმართოს. დიახ, ხო, კომპრომისად. დიახ, და შედეგი უნდა დადგეს. უკომპრომისო რატო უნდა იყოს, ახლა გეტყვით. აი, სწორად, მეთოდურად და უკომპრომისოდ. იმიტომ რომ ჩვენ ვართ, ჩემი აზრით, ევროპული და კულტურული საზოგადოება. ყველა პროტესტი იყო გამოხატვა აბსოლუტურად საკუთარი დამოკიდებულების, იმის, რომ ბიძინა ივანიშვილი ამ ქვეყანაში არ უნდათ, იმის, რომ რუსეთი აქ არ უნდათ და ასე შემდეგ, მაგრამ არსებობდა წერტილი, სადაც ჩვენ გჯეროდა, რომ ჩვენ გავიბარჯვებდით და რეალურად ჩვენ მოქალაქეებმა ყველაფერი გააკეთეს ამისთვის. მაგრამ მასშტაბს, როგორც პატიოსანი მოქალაქეები, რომლებიც კონსტიტუციას იცავენ და ასე შემდეგ, მასშტაბს იმ მზაკვრობის, რაც გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა, აქ ამას ვერ წარმოვიდგენთ, მაგრამ ეს შეგიძლიათ მითხრათ. იმიტომ რომ იცით, ეს პრეტენზიაც ისმის, რომ რატომ არ ვიყავით ამისთვის მზადო ოპოზიციური პარტიებს მიმართავენ ხოლმე, რომ აი რატომ იყო ის ილუზია, რომ ივანიშვილი არ დაიწერდა ამ შედეგს? ამ მასშტაბით არა, წარმოუდგენელია, ძალიან ზედმეტი გააკეთა. თვითონაც კი თუ გახსოვთ არჩევნების დროს შოქშიღნა, მათ სახეები თუ გახსოვთ, შედეგები რო ცხადდებოდა, თვითონ არელოდნენ ამას. ამიტომ არის ძალიან ბევრი შეკითხვა, რაც არსებობს და არ ველოდით, როგორ გითხრათ, ჩვენ ველოდით, იმიტომ რომ ჩვენ შექონდა საჭიროები, ჩვენ ვითხოვდით ინფორმაციას, არ გვაძლევდნენ ამაზე ინფორმაციას, ვაწვდით საზოგადოებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ დაგვიდგა შედეგი, როდესაც ყველანაირ ზღვარს გადააჭარბა, იმიტომ რომ მოსალოდნელი იყო, აი სავარაუდოდ ხო ჩვენ ვიცოდით, ველოდით, რომ გააყალბების რაღაც მასშტაბი იქნებოდა აუცილებლად, ხო? მაგრამ ამის გათვალისწინებით ოპოზიცია იმარჯვებდა ყველა კვლევით, ყველა შედეგებით და ასე შემდეგ, მაგრამ გააკეთა ის, რაც გააკეთა. ეს არის ბოლო წერტილი. ამის იქით საქართველოს მოქალაქეებს უკვე აღარ აქვთ დრო იმისათვის, რომ მომდევნო არჩევნებს დაველოთ და ასე შემდეგ. ამიტომ გონია, რომ აი ეს დღეები, ახალწლამდე პერიოდი ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი პერიოდი ცხოვრებაში და ან ახლა მოვიპოვებთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ გვაქვს საერთაშორისო მხარდაჭერა. მე ჩემი მხრიდან შემიძლია გითხრათ, რომ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის იურისტების გუნდი ყველა უბანი გავასაჩივრეთ, სასამართლოში ვიდავთ. ხო, რაში გვაქვს სასამართლოს იმედი? მე იმედი მაქვს, რომ რაღაც ნაწილში სანქციები მაინც წამოეწევა იმ მოსამართლეებსაც, ვინც ახლა ამ პროცესებში მონაწილეობს და არ აიღებენ თავზე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიბრძვით, იმიტომ
რომ არ შეიძლება დავნებდეთ. Რადგან ხედავთ, რომ თუ დავნებდებით, ბიზნესმენ შეიძლება ყველას მიმოგვადგება და ამის დათმობის უფლება არავითარ შემთხვევაში არ აქვს. Რა განსხვავება შეიძლება იყოს? Мне, ანუ არჩევნებს შორის განსხვავებას არ გეკითხებით უბრალოდ. Цина протестებსა და ახლა რომ უნდა იყოს პროტესტი იმას შორის, ანუ სტრატეგიული თვალსაზრისით, რომ ივანიშვილმა ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ისევ ვერ მოახერხოს სათავისო შედეგის მიღება. Магалитат, ахламиси, амуцанара, рисрум, ругургац, гаргую, саэртешорисо, изолация, да, рагац нацили, скорне бисмайнс, агиаре бастанахлос, миахлой, булиганц, хадебеби. Ось минус, сазгадоебам, да, меорем хривак, парламент и шекрибус, да, мушаоба, да, цвебинус, мас, ара легитимус, маграм, майнс, ругурц, тават гамуац, хадебс, и сетс. Да, асептукат, ткуасро, айесари, шедеги. Ахлама шегует. Да, цадит моим задет сва, мом девно арчевне бистуис. Аман залем зиме икнеба. Да, кедан гамом динаре рагат ахали мидгоме бицарис албат саджиро опозиции сприда. И цитра методептан да гаушире бит. А сешем рогурс аннам тква, ме фикробро ехат чвенцу да гамо викану цута стратегия да, кола персу асе удебдит бизина иванишус хелис гузе, асе ауна мовикцет. Мем гониаро, эс арис моментиро, да сес ухвела унда викуту компромисо, хвела унда викут эртиани, да ту эсертианова дайргова, в общем, твоеши, оппозиции, да, сазуга, да, без фридан протестис, ну, маши габо, дисроби, дина, имени, шульт, а висе смиях, цевстра. А мы то марсе бит однишнело, а не, хвала, шетен хмемер, умелит смохтеба, оппозиция, шорис, эси костнобили, сазуга, да, без сатуис, мити, акция за монацелеобис форми, телевизия, да, туасе, шемдек, и мы то, чем хедал, тру, сазуга, да, бам, Мигвиго, имитро хеда, чмен варта амбрдзолаши. Тия, эси го залиан нишнолуани, имитро сазогадоеба мигвиго, мат чмен ма эртиан обамац данаха рамадена серьезули сахфестей наше ватам компромиссоба ахсенет, да ахла оппозициизган элудеба, соре таму компромиссобас. Там ганцир вас. Эс, рогор икнеба эсу компромиссоба, амас моитхов салбат ситуация, да давина хаут. Маграм, Симкаре, Эртианоба, Мартлац, да, у компромиссоба, у дачуену. А мы с твоим, ткуэнс политикур партнер эпши, политикур мукавшире эпши, хартуара дарцмуна бурирум, эс злиери эртоба. Раз дгэс унахет магалита там брипингзе. Эс арит злиери эртоба, румелиц ардаишлеба. Исэ ром гуина хаус чуэна, сатирагацаеви маграм. Ахла ганскуабулу витареба. Сулиад легитиму гитхуа, маграм реалурот ганскуабулу витареба, да рамдэнме визэзис гамо, да амитом ме дарцмуна буливар, рома эс эртоба шэндар чундеба да ратом. Пируэль дам тавари. Миухэдавад, мисэ ро уриятэс уцэл сашинэль даргуэ бийго, АЕС масштабис, самокалакебис небазезе, цолис аркопила, да, месулвиме ореба, маса ткуэн этэршис ту мэкнэба, дро миндав ткуа. Арчевнэбис, дгэс централуры фигурали атамияни да амурчевэли, да, миси сахарчевна уплэба, узунэл копилия конституцийт, да АЕС гаанад гурэс, ану, арчеванис тависупалэба гаанад гурэс парулобис арарсэбобит, да, ткуэнц армогит гэнят, отхцэльцачэ эртхэл тависупалэ арчевани суплэбас ру аргазрэвт, хэли суплэба, модзаладэ хэли суплэба, тависупалэ сунтквис сашуалэбас мокцэмэн ам коканаши, АЕС унэ гавац нобирот, эс арс чэм тус хвалазэ фундаментури ам процэсши, хо, АЕС арс амдэм хвалазэ амазрзэнэ арчевнэби, имдэнэ цашинэлэ икоэс, Парулло бисарарсе во баро моуция каландаришо слапареки да прокуратура модиста президент строи баребста чуен партии сармо матгенлепси баребс прокуратураши имис на сот каландаришо лунда да и барус да саерто да ехла минда дрез миу марте рустави орисе тердена ехла минда миу марто сахал ход дамцос садгаз регионе пште цалкаширо да дихат вато нолеван кое-канеши ахтим икнеб гуипасу ход да и руатуара амом чаулис не бистави суплебо парулло бастан да каушер ме витхо амазе мис конкретул пасухс саджа Род брифинги сахите, а рад царило бити документи сахите. Ми тоа мрав. Ама за мети аршелба, да ме супреве биганат гурдес кој ганаше рад цехла мохда. Да, ми тоа. Ајде ми сгад снобиреба. Чем ја зрит? Хтеба, чуен ајама са утсилебла да ви цаот боломде. Ми удиварте са самарто да ви бита утсилебла цаот. Хвала прс гава са чиурет. Хвела убани гава са чиурет. Ај ес самартле бриви да сабуте ба диех ми уац одет. Чуен ма самартле бриви мач гупма им саерто во позицијот. Втанем шромлот. Хвела детал танда кавширебит. Да, ми მე მინდა რომ მოქალაქეებს შეეროდეთ რომ ჩვენ ყველა ფერს ვაკეთებთ ამისთვის აუცილებლად გავაკეთებთ ბოლომდე. გადავედით ბუნებრივად სამართლებრივ ნაწილზე.
Парулу бахсен, это кое-то разное, срулия дашкара, камама, мы гони шекит, пара висарчева, да, эс им дене ташкара, да, им дене тоталурия, практику лат хуэлгане. Да, амис уркопа уродиче уцелевели. Амасанаве, родесац режимия, ахалбепс, арчевнебс, да, танасети, маштабит, исховел твой стилопсром, и квест дамалус, а магалитат гамуацеус, там сурбели. Хо, амивал ахлам, сустат макшекит хуамде. Гамуацеус, сцемус, шиавитровус. Маграм, чон хедав, тром мил хедав, а таем тоталури заладобиса и кадребиц гадис. Мопове булия из масалеб. Хвела убнидан, ховели сати, монаце, бунебрувиаро, вермой пол. Маграм. Арис хва масала. Пикропт туара, ром эс масала, бе мати эртоблиова, мати дахарис хеба да систему руба, шекит хва сарда утове, саравис, куэкнис гарет. Куэкнис шекнит ром, эс шекит хва арарсебо, скасагебе, куэкнис гарет. Бе пикропт ирвал рикши шекит хва, куэкнис гарет, арда тоб сцолет парулу бисагет хэм, итор эсэли узэна эси, не бисмери демократуру сахан цепот. Сэхар ач чэн хэба? Ак раме интерпретация иса шуалеба сицлева эс парулу бис Мы шегахся на этом агалитет. Ту гахсот мати рекламы, бигади от ЦСКОС рекламы, би социальные рекламы сахитро. Когда брунет бюллетени, мы сатус ро аргамочите скоен арчо. Когда бруне бузеро чанс машина слабаракови. Да раз это да, хла, я сами там таурдеба. Подише, хла схема. Ай централури фигурари, а мы вчера у нас уна гаке, то есть тавишу хали арчо. Арчо не бам дерахтеба. А мадами анеп сартмем пирадобис мотмовс. Мидиан ашине бен сусиц инагамис миди, садами анеп та нашине шуле бичам талобита асешемдик. Сахелеп та гуарбси Мы тоже были пара кофтров, но это схалки у кадаши не были. А мы с параллелурат. Арчев не бамде. Картули от снебис координатора биде. Картули от снебис комиссии сэроби мидиан. Сарчев на документации стандартат. Магалтед сарчев на исромолу да са барати ромогди сарчев. А мы стандартат мидиан. А я мне муж из бюллетен смакрибен. Чен вачен это с брифингсе. Да, а чен не бе рубор гамочен деба. Мы орем харес. А мы се обнем бе нам умчево. А мы таши не бе. Ухснеро, а уцелевот не бе гамочен деба. Мере. Амом чевели, ромал се цаја скола перигавли или акчуби а се шемде кукуреп стилидан, рогур заладопс етерепши чан скола пери картули осне миди субанта, дубанта хтоб акит персонални монаце би шем соли сит координатори би акит вирас каурковели адамиане би и кита таматеб губернаторис манкана да убанзе шедис маркире бархтеба да убанца зецро шедис хтоба камера ромел цукуреп полиуста а себе ЦСКОС МИЕР, განსაზღვრული კონკრეტული უფლებამოსილი პირები, რომლებიც აკონტროლებენ ხუთს. Და ადამიანი ხედავს, რომ ბიუჯეტზე ჩანს. Აი ამ ვითარებაში თუ ვინმე იტყვის კიდევ იმას, რომ ადამიანს შეეძლო თავისუფალი არჩევანის გაკეთება შიშის გარეშე, ის ადამიანი არის ქართული ოცნების ბოროტი ხელისუფლების მხარდაჭერის. სხვა შემთხვევაში, ეს ხო შეიკრა ერთი ადამიანი სისტემა მოაქცია წრეში და გაიმეტა ბოლომდე. ხა ამაზე მეტი მტკიცებულება რა გვინდა და აი ეს ცალკეული მტკიცებულებები მართლაც უამრავია. და პრეს კარუსელი და ასე შემდეგ. დიახ, დიახ. ეხლა რაც შეეხება მეორე ნაწილს, რაც ძალიან ასევე მნიშვნელოვანია ტექნოლოგიურ ნაწილს. ტექნოლოგიურ ნაწილში Мы ухедаем, что чуем замбер, хвит ходит, халшекулируем, шею до туара цулеба, халшекулируем, а себе минари пасухи с гебели технологии, урбаз, да, се шемдек, да, се шемдек, а равитари пасухи, ари, куара, соды, схели, суплебис. Чуем, как залиян, харат, да, сабутебули, сапудзулияни китхоби, сапудзулияни китхоби, рогор шейдзлебода, амис гагетеба, рогор шейдзлебода, магалитат, асети схваобис моцема, Им хвела гамогит хвостан, что даре битрать царство бобта, хо? Эс аргументы ребит давала гет абсолютно, димитору аналитик особа, да туалес математику, ура, чья даре зорията социалисты зарчевнебс, оздертис шедегебс, активобас, хвела сритскую арис, да туалес да ше удзеле белия, рагат серьезули, а се ткат интервенции сгареше, а мискан хорцеле бе, их десинхронизация рохте вода верификация, чуен да гуакес аргументы ребули, и тхобите сор да амиса пудзвазо, угой тхот საერთაშორისო აუდიტს, ამასა კრიტიკულად მნიშვნელოვანი საერთაშორისო აუდიტს გამოკვლევას რა მოხდა ამ ტექნოლოგიების პირობებში, რატომ? Იმიტომ რომ თუ ეს ახლა არ გამოვიკვლიეთ, არავითარ შემთხვევაში ამ სისტემით საქართველოს არჩევნების ჩატარება არ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.